მოგესალმებით, მე ვარ ნათია ქარაბაკი, კლინიკა კურაციოს პირადი ექიმი. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა ადამიანს ყავდეს პირადი ექიმი? იმიტომ რომ მიმართოთ მას პირველადი სამედიცინო დახმარებისათვის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ნებისმიერი პრობლემის დროს. დროულად ჩაიტაროთ პროფილაქტიკური და სკრინინგული კვლევები, ვინაიდან თავი დაიცვათ ისეთი სერიოზული დაავადებებისაგან, როგორიცაა მაგალითად გულსისძაფრთა და ონკოლოგიური დაავადებები. დროულად ჩაიტაროს პროფილაქტიკური აცრები და იყოს დაცული ისეთი ეპიდემიებისაგან, როგორიც არის ამჟამად საქართველოში წითელას სახით. და ბოლოს, იყოთ მუდამ მშვიდი და თავდაჯერებული, ვინაიდან თქვენ გვერდით 24 საათის განმავლობაში არის თქვენი პირადი ექიმი, რომელსაც შეგიძლიათ მიმართოთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ნებისმიერი პრობლემის დროს და მიიღოთ ამომწურავი ინფორმაცია თუ როგორ მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში. კლინიკა კურაციო პირველი საოჯახო მედიცინის კლინიკაა საქართველოში, რომელიც უზრუნველყოფს პაციენტთან გრძელვადიან ურთიერთობას მიმართულს ჯანმრთელობის შენარჩუნებაზე. კლინიკა მუშაობს მთელი კვირის განმავლობაში პაციენტთათვის ხელსაყრელ დროს. კურაციაში ფუნქციონირებს ლაბორატორია, რომელსაც მიღებული აქვს ხარისხის საერთაშორისო სერტიფიკატები, როგორც მუშაობის მაღალი ხარისხის ობიექტური დადასტურება. კურაციოს ოჯახის ექიმები ჩართული არიან უწყვეტი სამედიცინო განათლების პროცესში, რომელიც უზრუნველყოფს თანამედროვე დასავლეთ ევროპული და ამერიკული სამედიცინო ლიტერატურის გაცნობას და ყოველწლიურ ტესტირებას შესაბამისი ლიტერატურით. სწორედ ეს უწყვეტი სამედიცინო განათლება უზრუნველყოფს ჩვენი პაციენტების მომსახურეობის მაღალ ხარისხს.